ლოფერი რაც ინტერნეტში ხდებოდა ამერიკელებს გაშიფრვა შეეძლოთ, დაშიფრული თუ იყო. ხო, მაგარია. ეი, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ რეალურად რაც არ უნდა უსაფრთხოების მეთოდი იყოს, ხო? ბევრ რაღაცას უნდა მივაქციოთ ყურადღება და არასოდეს არ უნდა მივიღოთ დაუშვათ, რომ დავუშვათ თუნდაც ამ პროტოკოლის შემქმნელი ან სპეციფიკაციის შემქმნელი იყო ჩვენ მხარეს. ანუ ჩვენ ყოველთვის უნდა ვიმსჯელოთ იქიდან, თუ რა სპეციფიკაციის მიღწევა გვინდა ჩვენ. და ანუ ხო, რა გამოთვლითი რესურსები აქვს მოწინააღმდეგეს, ვინ არის მოწინააღმდეგე და ასე შემდეგ. ანუ ერთი მაგალითად აქ მთავარი იმის თქმა მინდოდა, რომ როგორც წესი მთავრობა არასოდეს არ არის დაინტერესებული უსაფრთხოებით. მთავრობა არის დაინტერესებული უსაფრთხოებით, რომელიც მისთვის არ არის უსაფრთხოება და ყველა დანარჩენისთვის უსაფრთხო არის. ანუ რომ მხოლოდ თვითონ ქონდეს ცნობა ისეთ რესურსზე, იმიტომ, ეხა ეს რატომ? აბა ვინმე მეტყვის, რატომ შეიძლება იყოს მთავრობა დაინტერესებული იმითი, აი ესეთი ფასადური უსაფრთხოებით? ხო, შეიძლება რომ თუ მაინც არ ინტერესებს უსაფრთხოება, მაშინ რატომ ვაფშე არ დაიკიდებ, ხო? ხო, შეიძლება ეს აი მარტო თვითონ როქმ. ერთი კი ბატონო, ექსტორ. რა ვარ მოუწყო რაღაც. დანაშაულის თავიდან აცილებ. აა, ნუ არა, ეგ მართალი, ანუ იმასე არ დავთ. მოკლედ შეკითხვა მინდა გავიგო, რომ რა შეკითხვა ის არ არის. თუ რატომ რატომ აინტერესებს მთავრობას დაშიფრული ინფორმაცია, მთავრობას ყოველთვის დაინტერესებს დაშიფრული ინფორმაცია კაც. მაგრამ ანუ რატომ არის მთავრობა დაინტერესებული იმითი, რომ არსებობდეს ვითომ დაშიფრა, რომელსაც ის გაშიფრავს. და ამაზე რატო ყვა შეეძლოთ უბრალოდ რომ არ გამოიგონათ, ხო, იმაზე ჩალიჩად, რომ ადამიანები, ну, სისულელია ძალიან თეორიულია, მაგრამ პასუხი არის საინტერესო რა. ანუ ხო შეეძლოთ საერთოდ არ იყოსო დაშიფრა ერთ ხო? აი, დაიშიფრა რო არ იყოს, არ იწიალებს და ინტერნეტში ეგ ინფორმაცია და ესე კიდე წიალებს და თან იღებს. ეგეც მნიშვნელოა, ეგეც ისტორია. სხვა მომენტში მესამე ანუ რისკმაც მინდოდა კიდევ ანუ კიდევ ერთხელ ეს საინტერესოა, რომ ესე იგი, ყველაფერი რაც დავუშვათ, ხო, ხელმისაწვდომია ყველასთვის, ანუ digital objects, ასეთი ცნება, ციფრული ობიექტი, ხო? ჩვენ რეალურად კომპიუტერულ სამყაროში შეხება გვაქვს ყოველთვის ციფრულ ობიექტებთან. ციფრული ობიექტების ფასი, ხო, რეალურად თუ კი ის მასისთვის ხელმისაწვდომია, იმდენი არ არის, რამდენიც თუ კი ის მასისთვის ხელმისაწვდომი არ იქნებოდა. და თუ კი ერთხელ ხელმისაწვდომი გახდა, როგორც თქვი, ყოველთვის ხელმისაწვდომი იქნება. შესაბამისად, რაღაცა თუ ყველამ იცის, იმას ფასი არ აქვს. ანუ ზუსტად ამიტომ არის მთავრობა დაინტერესებული იმით, რომ არსებობდეს ინფორმაცია, რომელიც რეალურად ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველამ არ იცის. და რეალურად მერე ეს ინფორმაცია გქონდეთ. ანუ დავშოთ ჩვენს შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს ალბათ ძალიან კარგი ბაზა, სადაც არის ესე იგი ინფორმაცია ყველა შესახებ, სად მისთან ბრეკაუტ როდის რანაირად. ანუ ეს შეიძლება მე ვარ ცოტა პარანოიდი, მაგრამ მე ჯერა, ხო? დავშოთ ეხლა მე გაუბრაზდი ამაზე, რომ მე არ მეუბნებია, რომ ჩემს შესახებ ბევრი ინფორმაცია აქვს და რა ვიცი, ჯეიმს ბონდი გავიჩიტე, შევედი და გამოვიტანე ეს ბაზა. რა მომიმომეს, ავარაუდოდ მომკლა. მაგრამ რა არის ერთადერთი ვარიანტი, რითიც შემიძლია, რომ მე გავაკეთო ისეთი რაღაცა, რომ ჩემი მომკლა უკვე აღარაფერს აღარ აძლევდი. და გამოდო უნდა დავდო ინტერნეტში, კი ბატონო, ანუ ზუსტად ამის, ანუ აქამდე მინდოდა რა მოსულიყავი. ანუ მოდი, მოკლედ ვიტყვი, ესე იგი, ამ თვისებებს ციფრული ობიექტების, რომლებიც განსხვავდება ფიზიკური ობიექტებისგან და რაც უბრალოდ ვიცოდეთ. ერთი არის, რომ ესე იგი, თუ კი გვაქვს ციფრული ობიექტი, შეიძლება მისი დუბლირება გავაკეთოთ და ფასთან არის დაკავშირებული. შეგვიძლია ციფრული ობიექტების ტრანსპორტაცია მოვახდინოთ სინათლის სიჩქარით. შეგვიძლია გავანადგუროთ ყოველგვარი ყვალის დატოვების გარეშე. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დავშოთ რაღაც სისტემებში, დავშოთ e-banking-ში და რაღაცეებში, ამის გამო გვჭირდება ისეთი სისტემების შემოღება, რომ შემდეგ შეგვეძლოს თქვა, რომ აი ამ ადამიანმა ეს გააკეთა, ან ამ ადამიანმა ეს არ გააკეთა და ასე შემდეგ.
ხო, ანუ, როდესაც ხელმისაწვდომს გახდი ხალხისთვის მორჩა, ანუ პუბლიკია, ვეგარფერს ვეგარუსავ. Და შეგვიძლია შემინახოთ უსასრულობისათვის. ანუ უსასრულო დროით. Რა შეიძლება ხა ამ ჩვენ ლექცია 53-ამდე თუ 30-ამდე? ეს მოინტერესებს. 50-ამდე. 50-ამდე. ანუ უბრალოდ ესე იგი დავალებაში გავხდი რაღაცა, რასაც ბარემ ეხლავე შევხედოთ, ანუ დაახლოებით აღვიქმით, რომ უკვე ფიქრი შეგეძლო. Арсебов сами ძალიან ანუ პირველი ლექცია მეორე ლექციიდან უკვე გვექნება ისეთი რაღაცები, რასაც იმენა ვიმუშავებთ და როგორც თქვი მეორე ნაწილი უკვე პრაქტიკული რაღაცები იქნება და ის მაგარი იქნება. დღეს მესმის რომ მოსაწყენია, მაგრამ უბრალოდ მართლა ჯობს რომ ერთმანეთს გავცნობოდით რაღაცებზე, ესე უბრალოდ ყველაბარაკა რომელი ანუ რო დაუფიქრდეთ ან რას ვაკეთებთ და ამ შემდეგ უკვე დავიწყებთ რა ის კეთებას, მაგრამ ანუ ეხა ძალიან ზოგადად რაღაცებს ხვანო. არსებობს ფუნდამენტური დილემა, სამი ძალიან ფუნდამენტური დილემა, უსაფრთხოების ანუ უსაფრთხოებაში საერთოდ რა, ანუ ზოგადად კონკრეტულ უსაფრთხოებაში. პირველი ეს დილემა არის ფუნქციონალობისა და უსაფრთხოების დილემა, ესე ქვია. რა შეიძლება ეს ნიშნავს? ანუ თქვენი აზრით რა არის ყველაზე უსაფრთხო სისტემა? სისტემა რომელიც არ მუშაობს. კი ბატონო. აი ზუსტად ეგა. ყველაზე უსაფრთხო სისტემა არის სისტემა რომელიც არ მუშაობს. ანუ რომელსაც არანაირი ფუნქციონალობა არ აქვს, ხო? ანუ დავშოთ აი ხო, დავშოთ მინდა რომ აი ეს მუსიკის მაგალითი რო ვთქვი და დავშოთ არის კომპანია რომელიც უშოვს მუსიკის ფაილებს, მინდა რომ იყიდოს ადამიანებს, მინდა რომ ხოლოდ ადამიანებმა გამოიყენონ და სხვა ადამიანებმა ვერ გამოიყენონ. მაგრამ ნუ აქ უკვე ეს დილემა არის, ხო? ანუ მინდა რომ გამოიყენო, მაგრამ თან მინდა რომ ვერ გამოიყენო სხვა თუ ხარ, ხო? ანუ თუ კი ანუ ეს ვერ გამოყენება ხალხმა რომ ვიღაცებმა რომ ეს ვერ გამოიყენო, მაგის ყველაზე ადვილი მიღწევის ძაა არის რომ საერთოდ არ გამოუშვა, არაფერი რო არ გააკეთო, ვერაფერი ვერ მოხდება ცუდი. მაგრამ მეორე მხრივ მინდა რომ ფუნქციონალობდეს. ანუ ერთის მხრივ კიდე რომ რაც შეიძლება ფუნქციონალური სისტემა შექმნა და მეორე მხრივ კიდე რომ რაც შეიძლება დაცული იყოს. და ეს ორი რაღაცა პირდაპირ გამორიცხავს ერთმანეთს. აი ეს მინდა რომ გაიგოთ, ანუ ეს ორი რაღაცა არის ერთმანეთის საწინააღმდეგო. ანუ რეალურად ჩვენი ამოცანა ყოველთვის არის შუალების ყოფა. ანუ ამაზე იქნება რაღაც მომენტი დაავადებაში და შეგიძლიათ ანუ ყოველთვის შეგიძლიათ ამაზე ხო ანუ დავშვათ ძალიან ბევრი რაღაცა მინდა რომ კომპიუტერულად ხდებოდეს, ხო? ანუ არის რაღაცები რაც ცხოვრებას გვემარტივებს და დავშვათ ბანკი მოაქვს, ხო, ეხა ინტერნეტში, მაგრამ რაც უფრო მეტ ფუნქციონალობას ჩავდებთ, დავშვათ ფუნქციონალობა იქნებოდა რომ საერთოდ ანუ რაც შეიძლება გავაადვილოთ, მაგრამ რაც უფრო ვაადვილებთ და რაც უფრო მეტ ფუნქციონალობას ვდებთ, მით უფრო მეტ პოტენციალს ვდებთ იმისთვის რომ რაღაცა გავუჭდეთ. ანუ ეს არის პირველი დილემა, რომელიც ანუ რეალურად ამის გადაჭრა არ შეიძლება, უბრალოდ ყოველთვის უნდა ვიცოდეთ სად გადის სხვა. ანუ დავშვათ ატომური ბომბის მარშის პულტი, სავარაუდოდ პრეზიდენტმა ინტერნეტით არ უნდა გამოიყენოს. ისევ ჯოკია, და მე-19 საუკუნეა რაღაც, ანუ ხო, ანუ კონი ვიღაცა დაგვიდა და ეხლა ისვენს სამას. ბოკლომი დაეხა და გაფსილი და AES ეწერა გვერდით. AES ეწერა და ნაში ფრისკება. ეგ არის სისტემა, რა ვიცი, ხო მაგალითად სამერი ეგ ეწერა და თან გასწიგი ბოქლობი მაგის ვერ ძანუ ეგ აღარ არის. აა კი ბატონო, მეორე არის ის რომ როგორც წესი ანუ სპეციფიკაციის სირთულეებია. ანუ ახლა ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას რომ ძალიან ხშირად იმის ჩამოყალიბება თუ რა გვინდა უკვე არის ძალიან რთული. აი ხა რამდენად რთული შეიძლება იყოს, ძალიან რთული, ხო? შეიძლება ანუ არადა ეხა რა ცუდ რაღაცებს ვამბობ, ხო, ჩვენთვის. ანუ მე ხო თქვი, რომ დავშოთ სისტემა გვაქვს და გვინდა რომ ჩამოვაყალიბოთ ჩვენი სპეციფიკაციები, მე გვეწოდინება მათემატიკა, გვეწოდინება პროტოკოლები, ვიქნებით მაგარი ჰაკერები და ნუ მოვახდენთ ამის იმპლემენტაციას, ხო? ანუ ჯერ დიზაინს, მერე იმპლემენტაციას.
ანუ კი იმპლემენტაცია სპიდა ა ესეც არ მითხავს უსაფრთხო მა პრინციპში ხო ჰაკერები ვახსენე მაგრამ ანუ ძალიან ბევრი რაღაც არსებობს რა იქ სიტყვებს ზომავენ ხოლმე რა რაღაცა მაგრამ ანუ მოკლედ დავუშვათ ჩვენ იმდენად ნაკრები ვართ რომ ამ ყველაფერს ის შეგვიძლია რა ქვია გადავხო მაგრამ ხანდახან თვითონ სპეციფიკაცია რომ ჩამოვაყალიბოთ უსაფრთხოსი არის ძალიან ძნელი ანუ დავუშვათ ვართ gmail-ი ვიყოთ ეხა და გვინდა რომ ყველა spam email-ი წავიდეს spam-ში. აი ეს როგორ უნდა ჩამოვაყალიბოთ, რას ნიშნავს spam? როგორც კი დავიწყებთ ამის უფრო კონკრეტულად და გასაგებად ჩამოყალიბებას, უფრო და უფრო გავრცელდება ყველაფერი ვაფშე. და საბოლოო ჯამში აქაც დილემა, ანუ აქაც რაღაც უნდა გავჩერდეთ. ანუ ძალიან ბევრი რაღაცა არის, რაღაც უბრალოდ ძალიან რთულია, რომ ჩამოყალიბდეს, ან შეუძლებელია. და მესამე დილემა არის დანერგვადობის შეუძლო ანუ დანერგვადობა არის აი როგორ უნდა გადავწაროთ დანერგვადობის შეუძლებლობა რა უბედურება ანუ ხა ის რას ნიშნავს აი მაგაზეც იქნება დავალება და ეგეც საკმაოდ ცუდი რამეა ეგ ნიშნავს იმას რომ რაღაც ამოცანები შეიძლება სპეციფიკაცია გავაკეთოთ მაგრამ შეუძლებელი იყოს რომ დაინერგოს. მაგალითად პროგრამა ანუ вообще რეალურად ნებისმიერი პროგრამა რო ავიღოთ და რომ კონდეს მოცემული სპეციფიკაცია. შეუძლებელია გადავწყვიტოთ ეს პროგრამა ამ სპეციფიკაციას აქ მოუფლებს თუ არა. ამაზე დავალება არის და ვიფიქრებთ და მე რენ გავაკეთოთ ასე რომ მეც მან აღარ იმას სა. შეგვიყვა. ხო კიდე პრინციპში ხო ანუ მოდი მასე ვიტყვი მომო ლექციაზე რასვიზავთ ანუ მომო ლექციაზე დავიწყებთ უკვე შეგიძლიათ მოიტანოთ როულები ასე შემდეგ დავიწყებთ უკვე იმის გაკეთებას რა ქვია ხო ანუ ეშირება ასე შემდეგ ასე შემდეგ ანუ ცოტა უკვე მათემატიკურ რაღაცებზე გადავა და ხო, აა მოდი მაშინ ამასაც ვიტყვი, იმიტომ რომ მე მგონი ესეც არის საერთოდ დავალებაში თუ არ არის. მე მგონი არის და ბარემ შეგეძლოთ ამის პასუხის გაკეთება. ან მაგრამ ამაზე შემდეგ ლექციაზე პირველ რამდენ ან თავიდან კიდევ უფრო კარგად აგახსნით და ამით მორჩება ეს ლაპარაკი დავიწყებ საქმის კეთება. ანუ ლაშა მომსმინა, თუ ჩემ ეს არის რა ქვია. არსებობს სამი ტიპის უსაფრთხოება. ანუ ნებისმიერი უსაფრთხოების პრობლემა შეიძლება კლასიფიცირებული იქნას 1-ში 3 ტიპიდან. ანუ და ამაზე გაქვთ დავალება, ანუ 6 თუ 7 რაღაცა არის და რომელ ტიპს მიეკუთვნება რა. ერთი არის unilateral security, არ ვიცი ეს როგორ გადავთარგმნო, ეს ნიშნავს რომ გვაქვს რაღაც და ანუ სისტემა, ჩვენი სისტემა და მისი გარემო არის მისი მტერი, ანუ უნდა დავიცვათ გარემოსგან. ამის მაგალითი მოდი მაგალითი შემდეგ გამოვიყვანო. მე ვიცი მაგალითი. მოდი მაგალითი შემდეგ გამოვიყვანო. ანუ იმიტომ რომ თქვენი წადეთ მაშინ რომ დაბალებაში გამოიყვანო, ანუ მოიფიქროთ რომელი რა იქნება და შემდეგ უფრო ეს იქნება. მეორე არის დაფიქსირებული მოწინააღმდეგე. ანუ ეს ყველაზე მარტივია პრინციპში, ანუ როდესაც ვიცით რომ გვაქვს სისტემა ან სისტემები და ზუსტ რომ ანუ ან სისტემა, რომელსაც აქვს რამდენიმე ინტერფეისი ფიზიკურ ფიზიკურ ვოლფთან რავი, პერმან რავი. ანუ დავშვათ, როდესაც ანუ ბანკები ან ადამიანი და ბანკი როცა კომუნიკაცია როცა მიდის, ერთ-ერთი შეხება არის დავშვათ მათ შორის კაბელი, ხო? და ანუ ეს მე ინტერფეისი, მაგრამ უსაფრთხოება ფიქსდ ვერსი არის, გასნიშნავს, რომ ვიცით სად და ვინ შეიძლება იყოს ჩვენი მტერი და გვინდა რომ იმის წინააღმდეგ გადავიცვათ. ანუ რა დავშოთ ვიცით რომ კაბელს შეიძლება ვიღაცა მოусმინოს და ჩვენი გადაცემული ბიტები ნახოს და გვინდა რომ ვერ გაიგოს და დავშოთ ამას დაშიფრით მოუბრუნდით ხო ანუ ეს იქნებოდა კომუნიკაცია ზოგადად არის fixed adversary როგორც წესი და მესამე არის multilateral ანუ მესამე არის რომ გვაქვს სისტემა რომელსაც ისევ ბევრი ინტერფეისი აქვს მაგრამ ამ ინტერფეისებიდან ზოგიერთი შეიძლება იყოს აა ტერი და ზოგიერთი
anu zogi shetseba imis gaketebas rats unda gaaketos da zogi zogi ara anu rodesats ori interface aqs kuya khome bilateral security ну я хочу сказать, что ძალიან გაუკვეველა და ახსენე, მაგრამ რეალურად ერთ-ერთი მიზეზი ასაც იყო, ანუ ბევრს ბევრად წესიერად ახსნას ვერ მოასწრებით და დავალებაში გაქვთ ერთი დავალება ამაზე. რომელიც როგორც თქვი, დავალებების გაკეთება საავადმყოფო არ არის, მაგრამ ეხლა უბრალოდ შეგიძლიათ წაიკითხოთ მაინც და დაახლოებით იფიქროთ, როგორ რა კლასიფიკაცია მიეცემოდა ამ ანუ ამ საფრთხეების მოთხოვნას, ხო? ანუ კარგი, პრინციპში ეს არის დღეისთვის О, вот ещё что, ცოტა მოსაწყენო ლექცია იყო მაგანი. არა, არა, მოგვიღებ. ხო, მაგრამ ანუ როგორც თქვი რა, შემდეგი ლექციიდან შეიძლება მოემზადოთ, რომ უკვე ტექნიკური მასალა იქნება და მეორე ნაწილიდან უკვე საკმაოდ პრაქტიკულ რაღაცებს გავაკეთებთ, ანუ ყოველწერზე ხან რას, მაგრამ ანუ რეალური ცხოვრების მაგალითებს და რეალური პროტოკოლების დაფასს ის რაღაცებს გავაკეთებთ. Ასე მოკლედ მაგრამ აი, აი, ნახოთ.